ამბარ გუმბათოვის შესახებ მე პირველად რაც გავიგე ბავშვობაში, იმიტომ რომ დედამისი იყო ჩვენი მეზობელი, ვიცოდი რომ ერთი ჩემი მეზობელის ახლობელი ომში დაიყოფა, არც არ ვიცოდი რომ აფხაზეთის ომი რა არის და ეს კითხვა სულ მქონდა. და წლების შემდეგ უკვე დამაინტერესდა ვინ არის დაიწყე გამოძიება ეს ადამიანის შესახებ, აღმოჩნდა რომ ეს არის საქართველოს ეროვნული გმირი. და სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოება ძალიან პრიმიტული საზოგადოება არის და ყოველთვის რაღაცა უნდა დაამტკიცო ამ ადამიანს, რომ შენ ხარ ის ადამიანი, რაღაცა წალა იპოვოს თავში. და შესაბამისად პირველი მიზანი ზუსტად ეს იყო, რომ ჩვენ საზოგადოებაში მაინც ეს ნუდობის ფაქტორი რო არსებობს და ერთმანეთს უნდობლობა, ერთმანეთს ზეპატვის რო არცევს. და პირველი ზუსტად მიზანი ეს იყო, რომ ეს რადგან არის ჩვენი ეროვნული გმირი, საქართველოს ნაწილი, ამ ადამიანის შესახებ ყველა უნდა იცოდეს, განსაკუთრებით ამ რეგიონში, განსაკუთრებით თვითონ ეთნიკურ აზერბაიჯანელები რომ მიხვდნენ, რომ მათი წარმომადგენელი იყებდა საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვან ომში ბრწოლა და რა თქმა უნდა ეს მათ ინტეგრაციის პროცესში დაეხმარებოდა და რა თქმა უნდა მათში რომ უფრო გაიზარდოს თავის სახელმწიფოს მიმართ პატრიოტიზმი, სიყვარული და ეს ნდობა, რომელიც სამწუხაროდ ვერ ხედავენ ეს სიყვარული თავის სახელმწიფოსკან, თავრობისკან, ასე თქვათ, და ისინი სულ არიან, რომ აი ჩვენ რაღაცა უცხო ვარ, რაღაც ყურადღებას ვერ ვხედავთ. შემდეგ მიზეზი კი ეს იყო, რომ ეს რადგან ჩვენ ეროვნული გმირი არის, თვითონ მოსახლეობა უნდა იცოდეს ამ ადამიანის შესახებ და მომავალი თაობისთვისაც რა თქმა უნდა იყოს მოტივაცია, ჩვენ უნდა დავაპასოთ ეს ადამიანი თავისი სიცოცხლე შეიწრა ჩვენთვის და რა თქმა უნდა მომხდეს ეს ადამიანების დაფასება. და შესაბამისად ამ ინიციატივის მიზანიც ზუსტად ეს იყო, რომ ჩვენ დაიწყებული ჩვენი გმირი უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ჩვენი ადგილობრივი მართლობაში არ არის კომპეტენტური ადამიანები, ეს ერთი. დღეს ძალიან კარგად ვიცით, რომ დღეს ჩვენი ადგილობრივი მართლობას ვინ აკონტროლებს, ეს არის მთავარი ადგილობრივი სუსტი, რომელიც არაკომპეტენტური ადამიანები არიან და სულ ცდილობენ დაიმორჩილოს ხალხი მათ და მათი ნებით და სურვილით უნდა ვიმოქმედეთ. ასევე არიან, ზოგიერთს მე პირადად ვიცნობ, რომ ძალიან ნაცისტები არიან, არ უნდათ ფიქრობენ, რომ მარნეულში თუ აღიარებენ რომელიმე ეთნიკური აზერბაიჯანის სომეხის იდენტობას, მათი დაიკარგება ჩვენი რაღაცა ეროვნული იდენტობა ოპა ან რაიმე სახის მნიშვნელოვანი რამ ყრებულება, ხო, ეს ძალიან ტყული არის და ჩვენ საქმიანობაში, რასაც ხედავთ, ჩვენ მთლიანი ერთობლივი საქმიანობაში, ჩვენ საზოგადოებას კლავს ეს ცრუ ნაციონალიზმი, ეს სიწულვილი, რომელიც ვერ იტანენ ამის შიში ცხოვრობენ, რომ აქ ეთნიკურად აზერბაიჯანელები ცხოვრობენ და მათ თვინში აქვს რაღაცა სეპარატისტული განწყობა და ზუსტად ჩვენ მაგით მომკრიდეს გავაკეთოთ, რომ ეს ადამიანებში გაიზარდოს პატრიოტიზმი და ამ ადამიანის სახელით უნდა გაიზარდოს პატრიოტიზმი და მაინც ეს ადამიანები ეს ვერ მიხვდებიან, იმიტომ რომ არაკომპეტენტროები არიან.